მოეწყო აქცია მსვლელობა სახელწოდებით მთა თავისუფლებისთვის, რომელშიც მონაწილეობდნენ მთამსვლელები და მოლაშქრეები. აქცია დაიწყო ფილარმონიასთან, შემდეგ მსვლელობით გავაგრძელეთ გზა სანაპიროსკენ და საბოლოო ჯამში შეუერთდით პარლამენტთან მომიტინგეებს. ჩვენ გვინდა თავისუფალი საქართველო, ჩვენ არ გვინდა ფარისეულობა, ჩვენ გვინდა გულწრფელობა და სიმართლე. ჩვენი ქვეყნის სიმართლეს და მომავალს გაუმარჯოს! ის რაც ახლა ხდება, ეს პროტესტი არის საყოველთაო. არ აქვს მნიშვნელობა შენ პროევროპელი ხარ, პროაზიელი თუ პროანტარქტიდელი. ყველა ადამიანი უნდა დადგეს იმ ძალადობრივ რეჟიმის წინააღმდეგ. რა ძალადობასაც ოცნება გვიწყობს უკვე, მე ვიტყოდი, ბოლო 2 წელია, რაც ბოლო დღეებში უბრალოდ გააქტიურდა. დიქტატურა კი არ აწყობს არავის გარდა თავად დიქტატორის. და ასევე მინდა მივმართო სამთავრობო მედიის წარმომადგენლებს, იმედს, პროპაგანდა უფრო მეტად არის დამნაშავე იმ ძალადობაში, რაც ვიხილეთ, ვიდრე დუბინკიანი სპეცრაზმელები. და ეს ყველა თქვენგანის სინდისია, იქნებით ჟურნალისტი, ოპერატორი, მემონტაჟეები თუ გრაფიკოსები. გთხოვთ, დატოვოთ პროპაგანდისტული ტელევიზიები.